ეს ყველა ინდივიდუალურად არის დამზადებული. ერთმანეთს არც ერთი არ გავს. ძმაო, თუ არ შეგწყვება იტყვი, რომ ბრმამ დაამზადა ეს. შესაფერისი არაფერი გაქვს, რომ მე პატარაც გამოდგება. მაბატიეთ, მაგრამ ეს რა ღირს? ჩვეულებრივ 400 ლირა, მაგრამ თქვენთვის 250. მართლა? ხოლო ჩემთვის. აი ადამიანობა, ხედავ? როგორ შეიძლება ასე? ეს ავიღოთ? ავიღოთ. რა თქმა უნდა, ავიღოთ. ავიღოთ. 25 ლირას გაძლევ. როგორ? კარგი 30. რას ამბობ და შეუძლებელია? მიდი 40 და შევთანხმდით. არა, ზე ნაკლებად არ გამავა. როგორც უკვე ვთქვი, 100 ლირა. ნაკლებად არ შეიძლება. ინებეთ 100 გთხოვთ. შემდეგზე როცა რაღაც მოგეწონება, თითით მაჩვენე, მე ავიღებ. კარგი? მოგატეხავ ამ თითს. არაფერს გამო არ გახვდები ხეიბარი, მართლა ასეა. ასეთი არ ვარ. არასწორად გამიგე. კალბატონო აიდან ძალიან კარგია. დიდებულია. მითხრეს, რომ კარგი დიზაინერი ხართ, მაგრამ ამას არ ველოდი. ვერც კი ვიფიქრებდი. ოღონდ რა? აქ ყველა პუნქტი არ არის. ზოგიერთი გამოგრჩათ. არ მომექცეთ ასე. ძვირფას უსევდა. პირველი რაც უნდა იცოდე, კლიენტი მუდამ მართალი არ არის. რას ნიშნავს ეს რა წესია? მოკლედ, ადამიანებმა არ იციან რა უნდათ. ჩვენ იმას ვუყურებთ, რასაც ისინი ამბობენ. მაგრამ თავარი ის არის, რასაც არ ამბობენ. აქედან გამომდინარე უნდა გავიგოთ რა უნდათ. მართალია. ამ მხრივ არც კი მიფიქრია. თუ გინდა კარგი დიზაინერი გახდე, კარგად დაიმახსოვრე ეს. ძალიან კარგებია, მადლობა. მადლობა. ძალიან საყვარელი ხარ. საქმე მიატოვე, რომ მე დამხმარებოდი. მნიშვნელოვანი საქმეები არც მგონია. ეს როგორია, ლამაზია? დიდებულია. მაგრამ არც კი შეგიხედავს. აბა როგორ უნდა იყოს ის შენაირჩიე. ძალიან ლამაზი თებში შეარჩიეთ. თუ მოგეწონათ, შემიძლია კიდევ ერთი შესაფერისი კომპლექტი გაჩვენოთ. ცხადია, შეიძლება. გვაჩვენეთ. გთხოვთ. მოგეწონებათ. თუ საჭირო გახდება, მე დავეცემი, ქაანი კი დამიჯერს. ძალიან გვიანია. უნდა მოვემზადო და ჯგუფის დასახმარებლად წავიდე. როგორ გავაკეთებ ამას? კარგი, მშვიდად, სეიფი მოაგვარებს. მართლა? დიახ, ის მოაგვარებს. კალბატონო აიდან ძალიან საყვარელი ხართ, მართლა ძალიან ტკბილი ხართ, მადლობა. კიდევ არის რაღაც. შეგიძლიათ ბობის მიხედოთ რამდენიმე საათი? არ შემიძლია. შეგიძლიათ, არ შემიძლია. ვფიქრობ შეძლებთ. აზრი ვერ გამომაქვს შენი საქციელიდან. ვინ ხარ? გაგაცნობ. შენი საცოლე სევდა. წამოდი ბობი. აქ რატომ ხარ? ყველამდე დასამთავრებელი საქმეები არ გაქვს? ახლა მივდივარ. ჯგუფი სადაც მუშაობს. შევასრულებთ, შენ არ იღელო. გინდა წამოხვიდე და ნახო? მაბატია, მაგრამ ვერანაირი ძალა ვერ წამიყვანს იქ. წარმატებები, ღმერთმა მოთმინება და ჭკუა მოგცეს. გისმენ ენგენ, მისმენე სერგან. ადამიანმა თქვა, რომ ერთ დღეში ვერ მოასწრებს. ვიპოვეთ და მოვაგვარეთ. მაგრამ ქრომის ლარნაკი სტამბულში არ არის. ჯგუფი გავგზავნე იზმირში და ჩამოიტანენ. საბრძლები უნდა ჩამოიტანათ, ხომ იცი? ჯგუფი გავგზავნე ბურსაში, მაგრამ ქაოსია. ქაოსში ვართ, ძმაო. მერე ბატონი ფიქრეთი მოდის აქ. შენც უნდა იყო. უნდა ჩამოგიშორო, ძმაო. მართლა? ჯერ ედას მეყვები და მერე კი როგორც კი პრობლემა გამოგიჩნდათ, მაშინვე მე მთხოვ დახმარებას. მაბატია ენგენ. მომისმენე ძმაო, ბატონ ფიქრეთზე ვლაპარაკობთ. ადამიანს პროექტს ვუკეთებთ. აქ მოვა და მდგომარეობას რომ დაინახავს, მერე არანაირი ქარიზმა აღარ დაგჭირდება. მე გითხარი ძმაო, დანარჩენი შენიცი. ასე ნომიყურებ.
თუ გინდა შეგიძლია ჩემთან ერთად წამოხვიდე. რატომ? ჩემი მანქანა არ არის? როგორც გინდა. როგორც მინდა. აუტანელო. მიდი დროებით. ჩემო ძვირფასო, ჩემო მანქანა, არქნა, ახლა არქნა, ახლა არა. იმუშავე ძვირფასო, გთხოვ, ახლა არა, ახლა ვერ დამტოვებ შუა გზაზე, ვერ შემარცხვენ, გთხოვ. არა. ბოლო ჯერ ვცდი, დაამუშავდები, ახლავე ამუშავდები. კარგი. რა ვქნა? კიდევ ვისაუბრებთ. მუშაობს, მაგრამ 10 წუთი უნდა დაველოდო. ვინაიდან გვეჩქარება? გადავწყვეტი არ დაველოდო, თუმცა მუშაობს. შეგვიძლია წავიდეთ. შეგიძლიათ კიდევ ერთხელ ნახოთ ბატონო ენგენ, მანახე. აი ეს სანათები აქეთ გადმოიტანეთ, ასე უმჯობესია. გარშემო ყველაფერი განათდება. ბატონო ენგენ, არასწორად დავაყენეთ ონგანი. თანაც დავგაწრეთ. ახლა რა ვქნათ? რას ამბობ? წადი და ახალი იყიდეთ. რა ვქნათ? ელოსანს უთხარი ჩემთან შემოიხედოს. თუ არ გამოიყენებთ, მე ავიღებ. ბატონო ენგენ, ნიჟარას გატყდა. ჩვენი ერია. ცოტა ყურადღებით იყავით, მეგობრებო, ნუ სარგებლობთ იმით, რომ ფეხზე ვერ დგები. სხვათა შორის ყავა ავიღე, რომელიც ქალბატონმა სევდამ მოითხოვა, მაგრამ აქაური ყავის აპარატში არაფრით არ მზადდება, რა ვქნა? არ ვიცი. ყავის აპარატი გამოცვალეთ. კარგი, კიდევ ჭურჭელია და სარეცხი, ჭიქები, თეფშები. ის რაც ყუთებიდან ამოვიღეთ, მე გავრეცხავ. მაგრამ ჭურჭლის სარეცხის საშუალება არ არის, რა ვქნა? მე რა შემიძლია? მართალი ხართ, სახში ვიპოვი რამეს. ბატონო ენგენ, გისმენ, წყლის ფილტრი ხომ იცით? დიახ, არ მუშაობს, იმიტომ რომ რა? გარადაში ვერ ეტევა, მაგრამ იქ წერია. ფიქრობ არასწორად. ერდემ, დიახ, წადი. ნუ იქცევი ასე გოგოს წინაშე. ერდემ, წადი მეთქი. წადი, მაგრამ რამდენჯერ ვთქვი? ბატონი ფიქრეთი მოდის, მან არ უნდა ნახოს ეს. არც ერქანი არსად რა ვქნათ? მოგესალმებით. მოვიდნენ. გამარჯობა. ედა, სხვათა შორის ქალბატონ სევდას მენეჯერს შენთან საუბარი უნდა. ველოდებით. სად მიიღავს ერქანს ბატონი ფიქრეთი? არც კი ვიცი. აბა, რა მდგომარეობაა? კარგი მდგომარეობაა, გაიქცეთ. აჩქარდით, ყველაფერი გააკეთეთ. ჩაალაგეთ აქაურობა. მიდი. რას აკეთებ, ერდემ? ბატონო სერქან მძიმე მდგომარეობაში ჩაგაყენეთ. ისეთ საქმეში გაგაყოფინეთ თავი, რომლის შესრულება შეუძლებელია. მისმენთ ბატონო ფიქრეთ, ყველაფერი გძაბავს არმატურიდან დაწყებული.
პირდაპირ გეტყვით. ზედმეტად ბევრი მოთხოვნა ერთი კონცერტისთვის. ალბათონმა ედამ ყველაფერი გიამბოთ ალბათ. დიახ, წარსულს შევარდეს. არ ვიცოდი თქვენი მეუღლის ავადმყოფობის შესახებ. თული დღეები გადავიტანეთ, როცა ავად იყო. მისი ერთი ღიმილისთვის მზად ვარ მთელი მსოფლიო დაუგუფექვეშ. შეუძლებელსაც შევძლებ. აი ეს არის სიყვარული. ბატონო ფიქრეთ, მუდამ გულწრფელი ვიყავი თქვენთან. სიმართლე გითხრათ, შეუძლებელი ამ პროექტის განხორციელება. ქალბატონმა სევდამ ისეთი სია შეადგინა, თითქოს არც თვითონ უნდა ყველაფერი რომ მოვასწროთ. ეს ვიცი. დიახ, ედამ შეცდომა დაუშვა, როცა ეს საქმე აიღო. დარწმუნებული იყავით, მე რომ იყოფილიყავი, ამ საქმეს ხელს არ მოვკიდებდით. ესეც ვიცი. მაგრამ მაინც მინიმუმ ცადეთ მაინც. მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, კარგია რომ ქალბატონი ედა არსებობს. ქალბატონო ედამ, ბუდის ვიხდი, მაგრამ ხოლამდე ვერ მოვასწრებთ. ქალბატონ სევდას ყველაფერი ავუხსანი. კონცერტი გადაიდება. იქნებ, ხოლამდე მოიცადოთ. მე ხომ დაგპირდით. კარგი დავიცდით, მაგრამ სასაულს მოახდენთ. მაპატიეთ, მაგრამ უცხოეთიდან აქ ვერ ჩამოვიყვან მომღერალს. აქ 120 პუნქტია. ყველა მათგანი თუ არ შესრულდა, არ ჩამოვა. მესმის. მოკლედ, მანქანა არ მყავს. შეგიძლიათ ხალდილი ძაღლი მოიყვანოთ. დიახ, მე გავაკეთებ ყველაფერს, ძალიან საყვარელი ძაღლია. ასეა. თქვენ ყველაფერი გააკეთეთ, რაც შეგეძლოთ. მაგრამ ფიქრობ არ გამოვა. თუმცა ჩვენ მაინც ვნახავთ. მეგობრებო, ყველაფერი უქმდება. მადლობა ყველას. შეგვიძლია დავიშალოთ. ყველაფერი უქმდება. ქალბატონი სევდა არ ჩამოვა. ჩემი ბრალია. ყველაფერი ჩემი ბრალია, ჩემი ფეხი რომ არა. მე რომ შემეძლოს ყველაფრის გაკეთება, დამეჯერა გავაკეთებდით. შენ რა შუაში ხარ, ჩემი ბრალია. მე არ გამომივიდა. რა მოხდა, ყველად ვცდილობდით? რას ნიშნავს ყველაფერი გაუქმდა? არ გამომივიდა. ვერ შევძელი, არ გამომივიდა. ყველაფერი გავაფუჭე. სერკამ ბოლათი ისევ მართალი აღმოჩნდა. გამოუცდელი ვარ, არაფერი ვიცი. ისეთ საქმეს ვკიდებ ხელს, რომელიც საჩემო არ არის. მეგობრებო, შეგიძლიათ მარტო დაგტოვოთ. დიახ. შეგიძლია შემოვხედო. შეცდომა დაუშვი. დიახ, შეცდომა დაუშვი. კმაყოფილი ხარ? მართალი აღმოჩნდი. საქმეში არ შეიძლება გრძნობებით ხელმძღვანელობა. არ შეიძლება კლიენტისთვის დაპირების მიცემა, რომელსაც ვერ შეასრულებ, თორემ შერცხვები. ხო. ჩვეულებრივ ცხოვრებაში შეგიძლია მიიღო მსგავსი მოულოდნელი გადაწყვეტილებები. შეგიძლია დაუფიქრებლად მიიღო, მაგრამ თუ გინდა რომ საქმეში წარმატებული იყო, მაშინ გონიერი, დაფიქრებული და გააზრებული უნდა იყოს. მისმენა ძალიან ჭკვიანი ხარ და ძალიან ნიჭიერი, მაგრამ ამავე დროს ჯიუტი.
ვიცი, ისევ შეგიქმენი პრობლემა. განზრახ მინდოდა რომ გეცადა. რომ გეცადა და შეცდომა დაგეშვა. გეცადა, გაკვეთილი აგეთვისებინა. აითვისე გაკვეთილი. ავითვისე გაკვეთილი. მაპატია რომ შეგარცხვინე. არაფერი ღირს შენს სწრამლებად. ვერავინ გაიძულებს რომ იტირო. კარგი. ჯგუფს შევკრიბავ რომ სახლში დაიშალონ. ანუ ასე მარტივად ნებდები. რა შემიძლია გავაკეთო? რა გავაკეთო ახლა? ან არ უნდა ითამაშო თამაში, რომელსაც ვერ მოიგებ. ან უნდა მოიგო თამაში, რომელიც დაიწყე. დამხმარე ჯგუფი. მიდი, საქმეს მიხედეთ. მოგესალმებით. ბატონებო? Her şey olur, her şey biter. Bir yıldız gökyüzünde kayar yeter. Her şey olur, her şey biter. Yalnızlık hep aynaları mesken tutar. Her şey olur, her şey biter. Yalnızlık hep aynaları mesken tutar. ბატონო ენგი, ლეილა, მონტაჟი დასრულებულია, იქ ვიყავი და ყველაფერი მუშაობს. მშვენიერია, ხელოსანი წავიდა. უთხარი ხელოსანს რომ ტელეფონმა იმუშაოს, იქნებ დარეკვა დაგჭირდეს. ბატონო ენგი, ხელოსანს უკვე გამოართვი ნომერი და ურეკე კიდეც რომ შემომეწმებინე სწორად ჩავიწერე თუ არა. თანაც სოლის ნომერიც გამოართვი იმ შემთხვევაში თუ ღამე დაურეკავთ. მადლობა. რა იყო ლეილა? საქმეები აღარ მაქვს. წადი ნახე, იქნებ ვინმეს რამე სჭირდება, იქნებ ვინმეს დახმარება ჭირდება. ნახე, ყველა მუშაობს. ბატონო ენგინ, ისმენ ერდემ. ჯგუფის მუშაობაში დაცემას ხედავ, შესაძლოა მოშევდათ. მართალია, რისის შეკვეთა შეგიძლია სასწრაფოდ. მე მოვაგვარებ. მიდი აბა. მე მეუბნები? გამოფხიზლდი. რას დგახარიქ, მოდი და მეხმარე. უბრალოდ ჩავფიქრდი. რაღაც თეორია მაქვს. რა თეორია? ფიქრობთ ყვილად ვცდილობთ, იმიტომ რომ არ ჩამავა. თან ყვილად ვცდილობთ, იმიტომ რომ უფრო მარტივი გზა არსებობს.
რომელი? მოგლეთ სააგენტოდან ვინმე მის მსგავს ქალს ვიპოვეთ მსახიობს. მე უფრო დაემსგავსება, იმიტომ რომ მაკიაჟს გაუკეთებენ. მე კი მუსიკის ამბავსაც მოვაგვარებთ. ამიტომ აღარ მოგვიწევს ამდენი წვალება ამ სახლში. ეგიდია შენს უფროს გაუზიარე უკვე. არა. მხოლოდ შენ. შენთვის დაიტოვე. კითხვას დაგისვამ. რას ნიშნავს სერქანის არ ყოფნის დღე? რატომ არ მოდიხარ? სად მიდიხარ? ედა. ბევრ კითხვას ვამ. ვინაიდან არ ამბობ რატომ არ მოდიხარ? მაშინ მითხარი რა მოხდა? დღეს რომ მოხვედი. როგორი ცნობის მოყვარე ხარ? ფრთხილად, წვეთავს. კიდევ ერთი კითხვა მაქვს. დაუშვათ ხვალამდე მორჩებით. მორჩებით. კალბატონის სევდა რომ არ ჩამოვიდეს? საერთოდ არ ჩამოვა, სანახავადაც კი. მისმა მენეჯერმა თქვა რომ ზედმეტად გვიანია. ყველაფერია შესაძლებელი. მაგრამ ჩვენ საქმეს შევასრულებთ. დანარჩენს ბატონი ფიქრეთი მოაგვარებს. მართალია. იცი, კალბატონის სევდას მენეჯერის ძაღლი დედა შენთან არის. კალბატონის სევდა თუ არ ჩამოვა, შეგვიძლია მესიჯი მივწეროთ, რომ ძაღლი დაივიწყონ. დედა ჩემი როგორ დაარწმუნე? დამიჯერებ თუ გეტყვი თავაზიანად ველაპარაკებოდი მეთქი? დავიჯერებ. გისმენ მელო. დავაიფერ, წარმატებული დღე გამარჯობა. რატომ გირეკავ დღეს შეიძლება ძალიან გვიან დავბრუნდეთ, ანუ საერთოდ გამთენიისას. ედას უამრავი საქმე აქვს, გადავწყვიტე მე და მერეკა და გამეფრთხილებინე. გამთენიისას? რა საქმეებში გაეხვიეთ? როგორ არ ფსვენია, არაფერში გავხვეულვართ. ედამ პროექტი აიღო და ვცდილობთ მის შესრულებას. რა პროექტი? არ ვიცი. ერთი პოპულარული მომღერალია და მის სახლს ვაწყობთ შიგნიდან. თურმე ოთახებში კარადები ერთსა და იმავე ადგილას უნდა იდგნენ, ფერებიც მიუთითა. დედოფალებით სია ჩამოწერა. გასაგებია. სერქანი და ედა ახალ სახლს იშენებენ, ასეა? იმიტომ რომ როცა რაღაცაში ერევით, ყოველთვის სხვა რამე გამოდის. რატომ ამბობ ამას? ახლა მატყუ არა გამომიყვანე. ხელში გაუგებარი ფარდა მეჭირავს. უცხო სახლის წინ ვდგავარ. თუ არ გჯერა, სურათს გამოგიგზავნე. კარგი მელო, კარგი. მიდი დროებით. სეიფი. ხვალისთვის შესაფერზე ხალხს მომიძებნა, ხო? ვალ ადრე გავალ. კარგი ბატონო ალტეკინ, ახლავე მოვაგვარებ. ალტეკინ. უკვე მისალმების გარეშე შედიხარ სახლში? ვერ დაგინახე, მაპატიე. დამინახავ თუ შემომხედავ, მაგრამ არ მიყურებ, არ მალაპარაკები. რას ნიშნავს ეგ აიდან? მე ყოველთვის გიყურებ შენ. აი ეს შენ. კარგი გინდა რომ დამელაპარაკო. მოდი მაშინ ველაპარაკოთ. ახლავე უნდა გაათავისუფლო სამსახურიდან ის გოგო. მელო. ამაზე გინდოდა საუბარი. სხვა რაზე უნდა ვილაპარაკოთ. ის გოგო უნდა გაათავისუფლო. აიდან, ყველაზე კარგად შენ იცი რომ ჩემ საქმეში ცხვირს არავის ჩავაყოფინებ. ეს არ არის სამსახური ალტაკინ. ეს ჩვენს ოჯახს ეხება. შეხომ ჩემი შვილის ნიშნობაზე არ ყოფილხარ, იმიტომ რომ ის ოჯახი არ გინდოდა. ახლა კი იმ გოგოს საუკეთესო მეგობარი აკავს სამსახურში? არ მაღელვებს ვისი მეგობარია, მე მასში პოტენციალი დავინახე. შანსი მივეცი და მორჩა. დაგთხოვ, ამ თემაზე ნუღარ ვილაპარაკებთ. სხვა დროს ვილაპარაკოთ. ვილაპარაკოთ. ცხადია. ჩვენ ხომ ყველაფერზე ვლაპარაკობთ. ალტაკინ. ვიღლებით, მაგრამ ამად ღირს იცით? ახლა ყველანი ედაზე საუბრობენ. ყველას თვალწინ ვართ, გეფიცები. მელონო სულელობ, ჩვენ უბრალოდ ნაგავს ყვრით. კარგია რომ აქ ხართ, მაგრამ ნეტავ ჯერენიც აქ ყოფილიყო. რა დაუმთავრებელი საქმე აქვს? ნეტავ ყოფილიყო, მაგრამ თავისი მანიკურიანი თითებით არ მიეკარებოდა ამ ნაგავს. რაღაცას გეტყვით. დღეს ის დღეა, როცა სერქანი არ არის ხოლმე.
დასვენების დღესაც კი თავის საცოლესთან ერთად ატარებს. ეგ არ არის მთავარი. მაინტერესებს რატომ არ მოდის რას აკეთებს ვისთან ერთად. მაგრამ სელენმა იცის ხო? ნუ მძაბავთ, გეფიცები აღარ მინდა იმ ქალის გამო კიდე უფრო გავბრაზდე. ასე ძალიან თუ გაინტერესებს კითხე. კითხე არ მეუბნება. მიაწექი რამდენსაც შეძლებ. არა, არ მიაწვე. როცა თვითონ მოუდება, მაშინ მოგიყვება. ნეტავერთხელ მაინც შემთხვეოდეთ რჩევებში. გაჩვენდი გოგო, მე აქ რაღაცას ვლაპარაკობ. რატომ ერევი? უკეთესლას ამბობ. მეორე სართულზე? დიახ, აქ. აქ. კარგი. შენც მოხვედი? რომ ცოდნოდა მეც მოვიდოდი. ქაოსი წაგვადგა. შენ რას აკეთებ აქ? ენგიზ დავპერდი და მას მოვაკითხე. ფიქრობ დღეს ენგინი სახლში ვერ წავა. კარგი, მოვდივარ. იქ არა? მიდი ადექი. როგორც ჩანს ძალიან დაიღალე. შენს სასაყვანად მოვედი. შენ რომ ვერ გნახე? ავდექი და ჯერენს ვუთხარი. თხოვე წავეყვანე. ის ხომ ჩემი ადვოკატია. გადავწყვიტეთ გზაში გველაპარაკა. რეკავს მაბატია. მისმენე ჯერენ. არა მკითხო. რა ვქნა? ამ დრომდე გააგრძელა. კარგი, ახლა. კარგი, გელოდები. როგორც ჩანს, რაღაც უნდა მკითხო. მიდი მკითხე. იმ დღეზე ჩავიციკლე, როცა სერგანი არ არის. ყოველ წელს 19 აგვისტოს არ ხარ ხოლმე. სად მიდიხარ? ეს რატომ გაინტერესებს? თუ ძალიან პირადია, არ ხარ ვალდებული მომიყვე. როგორც ჩანს, მხოლოდ სელინმა იცის. მე ძმა მყავდა. შენ თქვი რომ დაძმა არ გყავს. იმიტომ რომ არ მყავს. აღარ მყავს. ის მაგარი ადამიანი იყო. ჩემი იდეალი. ოჯახში პირველი ბავშვი. დღეს? მისი გარდაცვალების დღეა? არა, მე არ ვთვლი რომ ის გარდა იცვალა. მეგობრებთან ერთად მუსიკალური ჯგუფი ჰქონდა. სულ მინდოდა მათთან ერთად დამეკრა, მაგრამ მე არ მიმიღეს. გარევს ფეხებს ვორტყამდი, ტიროდი, რომელიც დავუკრავდი. შენგან არ მეკვერს. ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო. მაშინ 19 აგვისტო იყო. 80 წელი რომ შემისრულდეს. ყოველ წელს 19 აგვისტოს მასთან უნდა წავიდე და უნდა დაუკრა. და ყოველ წელს 19 აგვისტოს მივდივარ. აი ასე. eda. ყველა წავიდა.
ედა გათიშეკ. რამის გათიშვა ასე არ ხდება. Ek saati puls zomავს, ხო? როგორ ჩანს გულები ჩქარდათ. კარგი. როგორც ჩანს შეგეცოდათ. და არ გააღვიძეთ. შენ აქ რას აკეთებ? საუზმე მოვიტანე. ვიფიქრე ბატონი სერქანი აქ არ მეირთმევდა. და მშვენიერი საუზმე მოგიმზადეთ. თან იქნებ იმას შევჭამო. კარგი იდეა.